რუსეთის 6 რეგიონზე დაანექსირებულ ყირიმში მდებარე სევასტოპოლზე წუხელ უკრაინული საბრძოლო დრონების მასირებული შეტევა განხორციელდა. ომის დაწყებიდან ეს პირველი შემთხვევაა, როცა დრონების ასეთი მასირებული შეტევა თითქმის ერთდროულად მოხდა რუსეთის რამდენიმე რეგიონზე. Ყველაზე ძლიერი შეტევა ფსკოვის აეროპორტში მოხდა, შედეგად ფსკოვის აეროპორტში Il-74-ის 4 სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავს ცეცხლი გაუჩნდა. Რუსული სააგენტოების ინფორმაციით დაზიანდა 4 თვითმფრინავი, თუმცა უკრაინული მხარე აცხადებს, რომ 4 თვითმფრინავი სრულად განადგურდა. Კიდევ რამდენიმე კი დაზიანდა. Ერთი Il-76-ის თვითმფრინავის ღირებულება დაახლოებით $50 მილიონია. ვრცელდება ინფორმაცია ერთი სტრატეგიული ბომბდამშენის განადგურების შესახებაც. Горят два самолета на нашем аэропорту Псковском. А так и говорят дроны. 021, 021. А, нет, неизвестно. 021, мы поедем. Находимся внутри борта, ищем очаг, пока ничего не наблюдаем, кроме задымления, как понял. Информация Псковის аэропортში აფეთქებების სერიის შესახებ ღამის 12 საათისთვის გავრცელდა. Социальных ქსელებში გამოჩნდა აფეთქების ამსახველი კადრებიც. Охренеть. Ზოგიერთი ინფორმაციით, ერთ-ერთი დრონი აეროპორტში საწვავის შემნახველ კომპლექს დაეჯახა. მასშტაბური ხანძარი შორი მანძილიდანაც ჩანდა. ადგილობრივების ინფორმაციით მოხდა მინიმუმ 5 აფეთქება. კრესტის აეროპორტის ტერიტორია მასშტაბურმა ცეცხლმა მოიცვა. Ადგილობრივი წყაროების ცნობით, აფეთქებების სერიის გარდა აეროპორტის რაიონიდან ისმოდა სროლის ხმაც. სავარაუდოდ ეს იყო დრონების ჩამოგდების მცდელობა. ფსკოვის გუბერნიის ინფორმაციით, აეროპორტზე შეტევაში მინიმუმ 10 დრონი მონაწილეობდა. Псковის аэропорти, ეგრეთ წოდებული ერთობლივი ბაზირების აეროდრომია, რომელიც ერთდროულად არის სამოქალაქო აეროპორტი და სამხედრო ავიაბაზა. ღია წყაროების ინფორმაციით, აქ ბაზირებულია რუსეთის არმიის 324 სამხედრო სატრანსპორტო ავიაპოლკი. Телеграмის არხები უწყებოდნენ ხანძრის შესახებ სამხედრო ნაწილის მიდამოში ფსკოვის აეროპორტის მახლობლად. ეს არის გრუს პეცრაზმის მეორე ბრიგადის ტერიტორია პრომეჟიცში, რომელიც უკრაინაზე თავდასხმაში მონაწილეობდა. Ковидан Украинის საზღვრამდე პირდაპირი ხაზით დაახლოებით 700 კილომეტრია. Როგორ მოახერხეს უკრაინულმა დრონებმა ამხელა მანძილის გავლა? ამ კითხვაზე პასუხი არ არსებობს. რუსული მხარე გამოთქვამს ეჭვს, რომ შესაძლოა დრონები ესტონეთის ტერიტორიიდან აფრინდნენ, თუმცა ამ ინფორმაციის დადასტურება არ არსებობს. რუსი პროპაგანდისტი ვლადიმერ სალავიოვი ფსკოვის აფეთქებით აღშფოთებულია და ბალტიისპირეთის ქვეყნებზე შეტევას ითხოვს. Давайте разобьём на ряд очевидных вопросов. Псков, это же рядом граница НАТО. Моди рамденიმე ცხადი კითხვა დავსვათ. Псკოვი ხომ ნატოს საზღვრის გვერდით არის? საიდან გაუშვეს დრონი? უკრაინიდან თუ ბალტიისპირეთის ტერიტორიიდან? თუ ასია, გაანადგურეთ ბალტიისპირეთი დროზე, აღგავეთ პირისაგან მიწისა. Стереть лица земли. Псковში აფეთქებიდან მალევე დრონები გამოჩნდნენ ბრიანსკის ოლქში. Ადგილობრივი ტელეგრამ არხების ინფორმაციით ქალაქში მინიმუმ 2 მძლავრი აფეთქების ხმა იყო. Ადგილობრივი მედიის ინფორმაციით ერთი დრონი დაეცა აქ მდებარე რუსეთის ერთ-ერთ უმსხვილეს მიკროელექტრონიკის ქარხანას, რასაც შედეგად ხანძარი მოჰყვა. Დილით ბრიანსკის ადმინისტრაციამ დაწერა საგამოძიებო კომიტეტის შენობაზე დრონის დაცემის შესახებ, თუმცა მოგვიანებით ეს ინფორმაცია წაშალა. Ადგილობრივი ხელისუფლების ოფიციალური ინფორმაციით მათ სამი უპილოტო საფრენი აპარატი ჩამოაგდეს, მათ შორის ერთ-ერთი ქალაქის ტელიანძაზე შეტევას ცდილობდა, არავინ დაშავებულა.
Псковис да Брянскис гарда регионуле хелисуфлебеби да Русетис тавдацвис саминистро итқобинебоднен дронебис чамогдебис шасахеб Орловскис, Калугис, Рязанис олкебши, тумца свадасхва уцхвебеби ганцхвабули информациас арцелебда дронебис раоденобис шасахеб. Звоним родакам, пизду. Нахуя? Я готов умереть за Россию. Не смешно, блядь. Да что это? Нихуя. Псковში და ბრიანსკში აფეთქების პარალელურად რუსეთის ხელისუფლებამ საჰაერო სივრცე ჩაკეტა ტულის ოლქის და მოსკოვის ოლქის ნაწილის თავზე. კალუგის რეგიონს სავარაუდოდ ორი დრონით დაესხნენ თავს. პირველი ჩამოაგდეს, მეორე ძერჟინსკის რაიონში ნავთობის ავს დაეჯახა და ხანძარი გაჩნდა. მოსკოვის ოლქში კი ღამის განმავლობაში ორჯერ შემოიღეს საგანგებო რეჟიმი, რომელიც მაშინ ცხადდება, თუ ცაში არასასურველ ფრინავ ობიექტებს შენიშნავენ. დროებით დაიკეტა მოსკოვის ვნუკოვოს და დომოდედოვოს აეროპორტებიც.